3000 წლიანი ისტორიის კონენ YouTube რომლებიც პირველად დატოვებენ საქართველოს ქართული საგანძური რომში გრანდიოზული საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში უნიკალური ნიმუშები თითქმის 3 თვის განმავლობაში ტრაიანეს ანტიკურ დარბაზებში იქნება გამოფენილი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გაზეთია. გაზეთმა ლა რესპუბლიკამ საკმაოდ ვრცელი მასალა მიუძღვნა რომში დაგეგმილ გამოფენას. რომის მერია და იტალიის კულტურის სამინისტრო დიდი აბრეშუმის გზის ქვეყნების ბიენალეს აწყობს. გრანდიოზულ საერთაშორისო ფესტივალში აბრეშუმის გზის 11 ქვეყანა მონაწილეობს და მათ შორის საქართველო. კოლხური ოქრო და სხვა პრექრისტიანული შედევრები ტრაიანეს მუზეუმში გამოიფინება. თითოეული ექსპონატი წარმოადგენს უცნობი ავტორის მიერ შექმნილ საიუველირო ხელოვნების შედევრს, რომელიც ამუძველესი ხალხის ყოველდღიურობაზე მოგვითხრობს. ეს საუცხოო ექსპონატები, ბრინჯაოს ბალთები ირმის გამოსახულებით, კუს ფორმის ფილიგრანული მძივები და მრავალი სხვა, უზურფასესი წყაროა უძველესი ერის ისტორიისა და ადათწესების შესასწავლად. ჩერის გახსნა რა, ანუ ექვსმეტ ნოემბერს ქართული საგანძური ძველ რომში გამოიფინება კოლიზეუმთან ახლოს ცნობილი რომაული ფორუმების ბოლოს ტრაიანეს ბაზარში. ტრაიანეს ბაზარი მარადიული ქალაქის ერთ-ერთი ყველაზე ძველი მოგონებაა, არქეოლოგიური კომპლექსი ეპოქებისა და კულტურების გზაჯვარედინზე. ამ პერიოდში ჩატარება ამ ღონეზიების, ამ გამოფენის ჩატანა უტოლდება შედეგობრივად სხვადასხვა ქვეყანაში, თქვათ, რამდენიმე გამოფენის ჩატარებას. ეს იგივეა, რომ ერთდროულად 10 ქვეყანას ჩაგვეტარებინა, იმდენი ხალხი ნახავს ამას, ამის თქმა მინდა. საწმისის ექსპოზიციაზე მაღალი სინჯის ლითონით დამზადებული ნამუშევრების გარდა შედის ბრინჯაოს ხანის, თავად ბრინჯაოს, მინისა და თიხის ექსპონატები, პრეანტიკური კოლექცია, რომაული ხანამცხეთის აღმოჩენები, ნივთები 3000 წლიანი ისტორიით და მათ შორის ნივთები, რომელიც საქართველოს ამ 30 საუკუნის მანძილზე პირველად ტოვებს. უცხოეთში არ გამოფენილა ისეთ ნივთები, როგორც არის მაგალითად ყელსაბამ მცხეთიდან, არმაზის ხევის, პიტიახშების სამაროვნიდან. არის სხვადასხვა, აი იგივე ბრინჯაოს ხანის ნივთები პირველად იფინება და თავისთავად აი ბრინჯაოს ხატრულ ხელოსნობას უშვამს ხას. ეს არის ძალიან თავისთავად ძალიან ლამაზი და ისე ინფორმატიული გამოფენა იქნება, რომელიც უნებრივია თავისებურ რეკლამას გაუწევს ჩვენ კულტურას და კულტურულ ტრადიციებს. ტრაიანეს მუზეუმის საგამოფენო დარბაზებში ექსპონატებთან ერთად წარმოდგენილი იქნება რამოდენიმე ფილმი, მათ შორის რუსთავიორის საგანმანათლებლო არხის, სხვა არხის პროდუქცია, თომა ჩაგელიშვილის სურათი დიდი ყორღანები. ჩემი ფილმი შეეხება საქართველოს ისტორიის ეგრეთ წოდებულ ყორღანული კულტურის პერიოდს. ეს არის დაახლოებით შედარება რო გავაკეთოთ ეგვიპტის პირამიდების ასაკის კულტურა. აი ეს ჩვენი ყორღანები, რაზეც ამ ფილმშია საუბარი, არის ჩვენი პირამიდები. პირამიდები ხო იყო მეფეთა სამარხები. აი ეს ჩვენი ყორღანები არის ჩვენი მეფეთა სამარხები, რომელიც რა თქმა უნდა ახლა მასშტაბით არ არის პირამიდების ტოლი, მაგრამ შინაარსით არის, შინაარსით აბსოლუტურად იმეორებს იგივეს. თან აღმოჩენილი ნივთიერი მასალა ხშირად ხდება ცირე აზიის სხვა რეგიონებშიც. აი ამულეტები არის აღმოჩენილი საქართველოში და ზუსტად ესეთი ამულეტები აღმოჩენილი იმ პერიოდის აი ეგვიპტეში მაგალითად, რაც მეტყველებს როგორი კულტურული ურთიერთობა იყო. ანუ აი რომ შევაჯამოთ, ეს არის ჩვენი კულტურა 3500 წლის წინ. აი ამაზე არის ჩემი დოკუმენტური ფილმი. საქართველოს 3500 წლის მანძილზე და დიდი აბრეშუმის გზაზე. ქართული საგანძურის ექსპოზიცია რომში 16 ნოემბერს გაიხსნება. უნიკალური ნივთები ეროვნული საგანძურიდან ტრაიანეს ანტიკურ დარბაზებში 82 ღამეს გაატარებს.